23 მილიონით გაზრდილი ფინანსები, ასე გამოიყურება მერის კეთილმოწყობის სამსახურის 2016 წლის ბიუჯეტის პროექტი. დოკუმენტი საკრებულოს ინფრასტრუქტურის კომისიამ განიხილა. Პირველი პრიორიტეტი არის გზების და ქუჩების შენელობა, რეაბილიტაცია, რეკონსტრუქცია. ძირითადში განსაზღვრული არის იმ ქუჩების რეაბილიტაცია, რომლებიც უკვე შეიძლება იყოს გადათხილი არის კანალიზაციის სისტემის გაყვანის გამო. შენიშვნები გამოთქვეს როგორც უმრავლესობის, ისე უმცირესობის წევრებმა. ერთ-ერთი შენიშვნა ოპოზიციიდან შემოერთებულ ტერიტორიებზე წყლის მიწოდების საკითხს შეეხებოდა. AFW-ს პროექტით, რომელიც კეთდება 54 მეტრზე ზემო წალიარადის და შემოერთებული ტერიტორიებზე ფაქტიურად ნახევარი 54 მეტრს ზღვის დონიდან 54 მეტრს ზემო ცხოვრობს, ამ შემთხვევაში გამოვყოფ მახინჯოურის და კვარიათის ტერიტორიას. შემოერთებული ტერიტორიების მხრივ არ არის გათვალისწინებული ტურისტული პროექტები და ინფრასტრუქტურის განვითარება. მინდაროს ფისიბილიტის პროექტი ეტაპი, ანუ კვლევა და მოხდება საბრუნდო საჯარო დოკუმენტაციის შედგენა. ანუ ეს არათუ მომავალზეც ბიუჯეტში, არამედ წელსაც უკვე მინდაროს ამ საკითხზე მუშაობა. მორიგი შენიშვნა რესპუბლიკელებს ეკუთვნოდა მათ დოკუმენტში ქალაქის განვითარების გეგმის შედგენისთვის თანხის გათვალისწინება მოითხოვეს. არ იყო გათვალისწინებული განვითარების გენერალური გეგმა მომავალი წლის ბიუჯეტში, ისევე როგორც არ იყო ის 2015-ში და ჩვენ მოვითხოვეთ. გათვალისწინებული არის და მიხვდეთ იმის არ ახლა კეთილმოწყვარე ხორციელებს ჩემთვის ცნობილია, რომ გათვალისწინებული იქნება ბიუჯეტის დაჩასვლა. თეიმურაზ ყურაშვილისაგან განსხვავებით, მომდევნო წელს აქტივების რუკის შექმნაც ელოდება თენგიზ აფხაზავა. დავიწყებთ უკვე ფიქრი იმაზე და პირველი ფული კაშდა უკვე მიღწეულია, შეთანხმება იმაში, რომ ჩვენ დავიწყებთ ხალხის ინვენტარიზაციას, ახალი საკადასტრო საორთოგრაფიული და 3D ვარიანტის შექმნას. ეს არის აქტივების რუკის ტექნიკური დავალების პირველი ნაწილი. საფინანსო ეკონომიკური კომისიის თავმჯდომარეს კიდევ ერთი რეკომენდაცია აქვს. ეს არის პროექტების, შესრულებული პროექტების ხარისხი და ჩვენი კომისია მოგხსენებათ საბოლოო დასკვნას დადებს ყველა შენიშვნის ფრაქციიდან, ყველა სხვა კომისიიდან, საზოგადოებიდან, არასამთავრობო ორგანიზაციებიდან მიღებული გარკვეული რეკომენდაციების და შენიშვნების შემდეგ და შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ აქ იქნება გარკვეული რეკომენდაცია მერის სამსახურებისადმი, რათა აღნიშნულ წარმოდგენილ პროექტებში, რომლებიც შემდეგ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებში გადაიზრდება, იყოს აუცილებლად ჩადებული ინოვაციური ტექნოლოგიები და თანამედროვე სტანდარტები. რატო? იმიტომ რომ ეს გაზრდის ამ ინფრასტრუქტურული პროექტების ექსპლუატაციის ვადას. ზეპირი განხილვების შემდეგ საკრებულოს წევრები და ფრაქციები ბიუჯეტის პროექტს კიდევ ერთხელ გაეცნობიან. საბოლოოდ ჩამოყალიბებულ შენიშვნებსა და რეკომენდაციებს კი წერილობით მერიას უკან დაუბრუნებენ. განმეორებით საკრებულო დოკუმენტზე 5 დეკემბერს მსჯელებს.